ჩვენთან რომ მოხდა გუშინ რეაქცია, ესე იგი ამ მოლაპარაკებების დამთავრებას შემდეგ რა. ანუ ეს საზეიმო რეაქცია რომ ეს ისეთი არ თვითონ უკრაინაში არ მომხდა რა. აა, ნუ ეს არის შიზოფრენია. ეს ნუ რა, აი არ ვიცი რა, ესე იგი. ესე იგი რო ავიღოთ, ნუ 24 თებერვალს დაიწყო, ხო? 24 თებერვლამდე უკრაინა რო ავიღოთ და დღევანდელი უკრაინა, ნუ არაფერი საზეიმო, არაფერი არ არის, არავის არ ეზეიმება, ხო? კი ბატონო. არ უნდა ეზეიმებოდეს უბრალოდ. თან მე ნახე ხა პოროშენკოს გამოსვლას ნახე, ამის იყო ტრუსიკიდან ამოვარდა ეს კაცი და ამ რა ვიცი, თელში ზელენსკიზე იყო მთელი ეს ჯოხები გადასრულილი, რომ ეს რა დღეში მიგვიყანა, რა დღეში ჩაგვაგდო, თუ ამ დღეში გვაგდებდა საერთოდ რას იწებდა ამ ყველაფერს და მთელი ანუ აქ რა ხდება, რატო არის ეს, რომ აი აბსოლუტურად სხვანაირად დაწყებული ეს ყოფილი პრეზიდენტიდან, რომ ციხიდან რომ თქვა, რომ აა ესე იგი ნატოში არ შევა უკრაინა, მაგრამ ნატო შევა უკრაინაშიო. ესე იგი გუშინდელი ამბის, მე რა მნიშვნელობა აქვს? ნატოში შევა უკრაინა თუ ნატო შევა უკრაინაში, რა მნიშვნელობა აქვს თუ არ გეხმარება, ხო? რა მნიშვნელობა აქვს, ვიტყვი რა, რა გამარჯვება აქვს, რატო? რატო მე ვერ გავიგე ელემენტარულად, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი აყვა ამ პროპაგანდას რა, რომ აი გუშინდელი, გუში რა მოხდა პრინციპში, კიდე ერთხელ გავიმეორებ, მოხდა ის, რომ წერილობით ჩაუტანეს თავიანთი წინადადება, ხო, გადასცეს და ხელი არ მოაწერეს არაფერს, გადასცეს და ამათმა თქვენ ჩვენ უნდა ჩავიტანოთ ჩვენ პრეზიდენტად და განვიხილავთ და მოგახსენებთ პასუხს. კი, რაღაც მნიშვნელოვანი დეტალები დაგვიმალა, როგორც ერთმა მხარემ, ასევე მეორე მხარემ. რა თქმა უნდა. სხვათა შორის და ამაზეც უნდა ითქვას და მოდით ვთქვათ, რომ არაფერი, აი აბსოლუტად გადაწყვეტილა, არც ის შუქი მოჩანს იმ ტუნელის და გვირაბის ბოლოში, ხო? მაგრამ აი რა თემაც წამოწიეთ, აი ამ შიზოფრენიის თემა, ხო? ან რა უხარიათ რა. Ну, ეს არის მართლა უბედურება ჩვენ.